სახელმწიფო სამსახურში მყოფი პირები და აყვირებენ ნაციონალური მოძრაობის ოფისის წინ. ყველანაირად ცდილობენ, რომ მივიზგონ არაცივილიზებული ქცევისგან. ვერ მოგართვით, ხო გასურთ ეს გამოთქმა, ვერ მოგართვით. არავითარი დაპირისპირება სამოქალაქო არ იქნება. გავაგრძელებთ მშვიდობიან კონსტიტუციის ფარგლებში გათვლილ საპროტესტო მოძრაობას და გავაგრძელებთ ცივილიზებულად მომზადებას არჩევნებისთვის. და აი ამისთვის, აი ამ სიმახინჯისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ, ამისთვის პასუხს მიიღებთ არჩევნებს და პირობას გაძლევთ. ქუთაისი იქნება პირველ ადგილზე, რომელიც მასობრივად გეტყვით უარს თქვენ უნიჭობას, იდიოტიზმს და იმას, რომ საქართველოში ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს წაართვით უნიჭოდ და იდიოტურად 8 წელიწადს.